Sofia Statistics Organizația Akvaqneps monatsameps, romlis თანახმადაც საქართველოს მეოთხე ადგილზეა ევროპის ქვეყნებს შორის, სადაც ტურისტებისთვის ღამით უსაფრთხო გადაადგილებაა უზრუნველყოფილი. Გამოქვეყნებული სტატისტიკის მიხედვით საქართველოს ჩამორჩება მხოლოდ ხორვატიას, სლოვენიას და ისლანდიას. Ასევე ჩანს, რომ საქართველოს ტურისტების ღამით უსაფრთხოდ გადაადგილების მაჩვენებლით უსწრებს ევროკავშირის წევრ ქვეყნებს. Sofia Statistics Organizațiam Social Excel X აღნიშნული სტატისტიკა ორგანიზაცია ნომეო კომის მონაცემებზე დაყრდნობით გამოქვეყნა, ამასთან როგორც კომისაიძე აღნიშნული მათ გამოქვეყნებული კვლევები და მონაცემები არ არის რომელიმე სამთავრობო ორგანიზაციის გავლენით მომზადებული. Ქვეყანაში გამოქვეყნებული ოფიციალური სტატისტიკის მონაცემების მიხედვით შემცირებულია წინა წელთან შედარებით დანაშაულის მაჩვენებელი, ასევე მნიშვნელოვნად არის შემცირებული ძიმე და განსაკუთრებით ძიმე დანაშაულის რაოდენობა. Გარდა ამისა, საქართველო გერმანიამ გასულ წელს უკვე უსაფრთხო ქვეყნების სიაში შეიყვანა. Ასევე უნდა აღინიშნოს, რომ მნიშვნელოვანი ავტორიტეტული კვლევითი ორგანიზაციების მიერ გამოქვეყნებული ანგარიშის მიხედვით, როგორც არის კანონისა და წესრიგის გლობალური ინდექსი, საქართველოს უსწრებს ისეთ წარმატებულ ევროპულ ქვეყნებს, როგორც არის მაგალითად საფრანგეთი, იტალია და სხვა ქვეყნები. Უსაფრთხოება სწორედ ის ერთ-ერთი მთავარი გზავნილია, რასაც ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია თავის კამპანიებში, მარკეტინგულ კამპანიებში იყენებს ხოლმე და ის სტატისტიკური მონაცემები 2023 წელი, როდესაც ჩვენ შევეჯამეთ და ძალიან კარგი ციფრები გვაქვს შედეგად, რა თქმა უნდა ერთ-ერთი კომპონენტი სწორედ ის არის, რომ საქართველოში მოგზაურები თავს უსაფრთხოდ გრძნობენ და შესაბამისად მუდმივად აქვთ სურვილი, რომ დაბრუნდნენ.